საქართველოს ეკონომიკის ყოფილი მინისტრი და ბიზნესმენი ვანო ჩხარტიშვილი მის კუთვნილებაში მყოფ ტელეკომპანია მზის გასკვისებაში საქართველოს პრეზიდენტს ადანაშაულობს და მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ სარჩელის შეტანას აპირებს. ამავე დროს ტელეკომპანიასთან დაკავშირებით სამართლებრივი პროცესის დაწყებასთან ერთად მან ლონდონში პირველი ქართული საერთაშორისო მაუწყებელი მზერა დააფუძნა. მადრისაში დეტალებით ვანო ჩხარტიშვილის პრეზიდენტი გიორგი გიორგაძე. საღამოშვიდობის გიორგი, მინდა მზერათი დავიწყო ჩვენი საუბარი. რითაც გენებოთ, მოგესალმებით. ეს რამე შესაძლებელია. რაზე არის საუბარი? ტელეკომპანია მზერა. რატომ? დღევანდელ განცხადებაში დასაწყისში თქვენ ინებართვით ვისარგებლებ შემთხვევით და მოგილოცავთ ეთერში გასვლას და გამოვხსნათ. ეს მოსვლები როგორცაც არასოდეს არ დასრულდა. არა, მე მგონი ერთი თვის განმავლობაში უნდა მიიღოთ და ერთი თვის შეიძლება შესრულებულ ხართ ეთერში გასვლიდან, გილოცავთ გულითადად, რამდენადაც თქვენ ბატონ კახასთან საუბარში აღნიშნეთ, რომ პლურალიზმის მომხრე ხართ, ბუნებრივია დამეთანხმებით, რომ ამას განაპირობებს საღი მედია, ობიექტური და ფაქტებზე ორიენტირებული. აი, მზერათი დავიწყოთ. კიდევ ერთი ტელეკომპანია. კეთილი. დავიწყოთ მზერათი. დღევანდელ განცხადებაში, რომელიც ბიზნესმენ ვანო ჩხარტიშვილის სახელით მე მისი პრეზიდენტის ამპლუაში გავაცანი საზოგადოებას, კაფიოდ და ხაზგასმითაა ჩემი აზრით აღნიშნული, რომ მზერა არ არის შემთხვევით ჩარჩეული სხვა სახელის სხვათა შორის. გაიხსენებთ. საინფორმაციო სერვერი, საინფორმაციო გამოშვებას, რომელიც ობიექტურად სარგებლობდა საკმაო მოწონებით ჩვენ გვახსოვს ეს ყველას და მაყურებელსაც. დაფუძნდა ტელეკომპანია პირველი საერთაშორისო მაუწყებელი ქართული ლონდონში ვანო ჩხარტიშვილის მიერ და ის იქნება ორიენტირებული სწორედ იმაზე, რაზეც წეგან მოგახსენებით რა, რომ იყოს კიდევ ერთი დამოუკიდებელი ობიექტური, მიუკერძოებელი და ფაქტობრივად ის მუშაობს ლონდონში დაფუძნებული ტელეკომპანია. ტექნიკური თვალსაზრისით მოგახსენებთ. პირველ ეტაპზე რა თქმა უნდა ეს იქნება ინტერნეტ ტელევიზია, პირველ ეტაპზე რა თქმა უნდა იქნება ეს ინტერნეტ ტელევიზიის ფორმატით. შემდგომი ეტაპები ალბათ მეცხრე არსას და მზერასაც ერთად მოუწევთ ამის გადალახვა და იქნება ეს პარტნიორ კომპანიებთან, პარტნიორ მაუწყებლებთან საკაბელო ტელევიზიებს გულისხმობ თუ სხვა პარტნიორულ ურთიერთობას, მათთან ურთიერთობაში ჩამოყალიბებული არეალის გაზრდის საშუალება, მათ შორის სატელიტურ მაუწყებლობასაც გულისხმობ. მე რამდენადაც გავიგე, ტელეკომპანიამ ზერამ უკვე დაიწყო კადრების შერჩევა და საუბარი არის ძალიან ბევრ ადამიანზე, რომლებიც თავის დროზე ტელეკომპანიამ ზეზე მუშაობდნენ. რამდენად შეიძლება ეს არის? მე შემიძლია გითხრათ ამასთან დაკავშირებით მხოლოდ ერთი რამ. ბატონი ვანო ჩხარტიშვილი ბუნებრივია ამ საკითხის წამოწევისას ფიქრობდა რა თქმა უნდა ამაზე და ღია ჩემილია გითხრათ, რომ ის მზად არის იმ გუნდს, იმ ჯგუფს, რომელსაც მისი ხელმძღვანელობის პერიოდში ჰქონდა გარკვეული სერიოზული წარმატება და აღიარება მზეში, შესთავაზოს თანამშრომლობა. რა და როგორი იქნება კონკრეტულ შემთხვევაში? ჯერჯერობით არაფერი კონკრეტული შემთხვევა. რა თქმა უნდა, მე გეტყვით, რომ უახლოეს მომავალში ხილულ მომავალში დავარქმევდი ამას, შედგება კონკრეტულად ტელეკომპანია მზერის პრეზენტაცია, თბილისის ოფისის პრეზენტაცია იქნება ალბათ გასაგები მიზეზების გამო და იქ ყველა დეტალი ამასთან დაკავშირებით უფრო მეტი სიცხადით იქნება წარმოჩენილი. კარგი, ახლა მზეს ამბავზე რო გადავიდეთ. გადავიდეთ. ტელეკომპანია მზერა იქნება იმისთვის, რომ როდესაც ვანო ჩხარტიშვილი დაებრუნებს ტელეკომპანია მზეს, უკვე მზა ტელეკომპანია შეიყვანოს ამზეში. ესეთი ვარიანტია. ინსინუაციები ამ თემაზე მე. არა, ინსინუაცია არა, ესეთი ლოგიკური ჯაჭვი ერთმანეთს ემთხვევა. ლოგიკური ჯაჭვი თუა, მთავარია ჯაჭვი იყოს მყარი, მაგრამ რა და როგორ განვითარდება ძნელი სათქმელია. თუმცა ისევ განცხადებას დაუბრუნდები, კაფიოდ არის ნათქვამი, რომ მანამ სანამ ტელეკომპანია მზეს დაკავშირებული იურიდიული პროცედურები მივათავის ლოგიკურ დასასრულამდე, მე ვქმნი პირველ ქართულ საერთაშორისო მაუწყებელს მზერას, რომლითაც ვაპირებ დავიწვა ის აღიარებული ღირებულებები და ფასეულობები, რითაც საერთოდ უნდა ხელმძღვანელობდეს მედია. ეს არის და ეს ყველაზე უცნაური რაც თელამ ისტორიაში არის ის, რომ ტელეკომპანია მზე თვორსტები 2004 წელს გასხვის და ესე დავარქვათ ამ პროცესს. დავარქვათ ასე. ხო, ნუ ესე და ესე ნეიტრალური ტერმინი მივიხმაროთ ამ შემთხვევაში. რატომ 8 წლის შემდეგ? რატომ აქამდე არ გახსენებია ბატონო ანუ? გეტყვით, ლოგიკური შეკითხვა, კარგი შეკითხვა და მართებული შეკითხვა. ამის თაობაზე, რა თქმა უნდა,
გაცილებით ზუსტი და სრულფასოვანი იქნება ბატონი ვანუჩხარტიშვილის პასუხი. Ну, са ბატონ ვანუ სანამ არ არის თქვენგან. А, მე შემიძლია გიპასუხოთ გარკვეულწილად და ამასთანავე გითხრათ, რომ უახლოეს ხანში პირველი პრესკონფერენცია იქნება ონლაინ რეჟიმში ბატონი ვანუსი და ყველა კითხვაზე, მათ შორის ამ კითხვაზეც ცხადია და კიდევ ბევრი კითხვა იბადება თავისთავად ცხადია, რატომ, რისთვის, როგორ, ახლა, მაშინ, ხვალ. გაეცემა ადრესატის მიერ პასუხი. თავისთავად ხა როგორ მოგახსენოთ? სხვა შორის ესეც ახსნილია განცხადებაში, რომელიც დღეს გავრცელდა, საკმაოდ დიდი რეზონანსი და დაინტერესება გამოიწვია. ეხიქის წერს, რომ იყო პირდაპირი საფრთხე არა მარტო მისთვის, არამედ მისი ოჯახისთვის. პირდაპირ არის ნათქვამი, პირდაპირ კაფიოდ არის. ყველა მესეჯი რომელიც აწელი, იცით რა, ბატონო წავიდა ინგლისში, გაერიდა. ჩავთვალოთ, რომ ეს საფრთხე არსებობს რეალურად. რა თქმა უნდა. ორი წელია დაახლოებით, რაც ბატონი ვანუჩხარტიშვილი არის ემიგრაციაში. მოდით დავარქვათ პირდაპირ იძულებით ემიგრაციაში. სხვათაშორის ამ საკითხებზეც ცხადია ბატონი ვანუ პირველივე შესაძლებლობისთანავე ისაუბრებს. აი ზუსტად ორი წლის წინ შეეძლო ეს განცხადება გაეკეთებინ. ეხლა როდესაც არჩევნები ახლოვდება, ეს ყველაფერი ტოვებს შტაბიშვილებას, რომ ვანუ ჩხარტიშვილს უნდა პოლიტიკაში დაბრუნება. უფრო მეტად და იწყებს, მოდი ესე ვთქვათ, იწყებს ხმამაღალი განცხადებით იმისთვის, რომ თავისი პოზიცია რაღაც გამოხატოს და ჩადგეს ოპოზიცია. ანუ ოპოზიციური ფლანგის პოლიტიკოსობა. ვერაფერს გიპასუხებთ მაგასთან დაკავშირებით, სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ ადრესატმა უნდა გასცეს ამ კითხვებზე პასუხს. მე შემიძლია მხოლოდ ერთი რამ ვითხრათ. რატომ დღეს თქვენ სვამთ კითხვას ამას, რატო არა ვთქვათ 2005-ში, 2006-ში, 2007-ში? საფრთხე, რომელიც არსებობს დღეს, რა თქმა უნდა, უფრო მეტი ხარისხით არსებობდა, ბუნებრივია და ლოგიკურია, მაშინ როცა ეს ხდებოდა. ხაზგასმითაა ნათქვამი, რომ საფრთხე არსებობდა როგორც მისი, ასევე მისი ოჯახის და მის მქონდებარე ბიზნეს სტრუქტურებში დასაქმებული ასობით ადამიანის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით. იქნებოდა ეს პირადი უსაფრთხოება, იქნებოდა ეს ბიზნეს საქმიანობა თუ სხვა და სხვა. ეს ჩვენც ახალი არ არის, ამას ჩვენ ყოველდღიურად ხვდებით და ვეჩეხებით ყოველდღიურობაში, ხომ? მეორე მომენტი. არ არის სამართლებრივი პროცედურები ისე მოწყობილი საერთაშორისო იურისპრუდენციაში, როგორც ვთქვათ ჩვენ ხვდებით ჩვენს პრაქტიკაში საქართველოში, რომ სამ დღეში კეთილინების შემთხვევაში შეიძლება შავით თეთრზე უკანონო თემა გამოაცხადო კანონიერად და სრულის შემთხვევაში ალბათ პირიქითაც. დაახლოებით ეს პერიოდი, რაც ბატონი ვანუ არის ემიგრაციაში, მოხმარდა იმას, რომ დეტალურად, სკრუპულოზურად თავიდან ბოლომდე ყოფილიყო მომზადებული ეს იურიდიული მხარე ამ პროცესზე, რასაც ყველა ტელეკომპანიამ ზისტემა. ეს არის უსერიოზულესად დამუშავებული საკითხი. ბრიტანელი საერთაშორისო სამართლის სპეციალისტების დიდი ჩართულობით და ამაში ჩვენ ყველანი ერთად მედი მაგ დავრწმუნდებით საკმაოდ მალე. განცხადება თავში გაკეთებული, ბუნებრივია, ვერ იქნებოდა ისეთი ხარისხიანი და შედეგზე ორიენტირებული, როგორც ვთქვათ, ბოლოსკენ წასული საქმის კვალდაკვალ გაკეთებული განცხადება. რეალურია, რომ ვანუ ჩხარტიშვილმა ტელეკომპანია დაიპყრო. მე თვლი, რა თქმა უნდა, და ბატონი ვანუ განცხადებაში პირდაპირ აცხადებს, რომ ვერანაირი მის წინააღმდეგ სავარაუდოდ განსახორციელებელი ან დასაგეგმიან დაგეგმილი და ასე შემდეგ ქმედებები მას ვერ აიძულებს, რომ ხელი აიღოს განზრახვაზე. ეს არის ჩემი პასუხი ახსენებაში. მადლობა გიორგი. პრინციპში რაც შემიძლია მე ტელეკომპანია მზეზე ვთქვა, მიუხედავად იმ ადამიანების მიმართ პატივისცემისა, ვინც დღესაც მუშაობს ტელეკომპანია მზეში, მე ვფიქრობ, რომ ადრინდელი მზე ბევრად უფრო საინტერესო იყო. ეს ხოლმე ჩემი სუბიექტური აზრია. მე ვფიქრობ, რომ ყველა, ვინც უმზერდა მზეს, არ იწოდა მისი სინათლით, ის ათბობდა. და ეს მეგონი ბოლო. ანუ კარგი იქნება თუ მზე აღდგება მართლაც და იქნება ისევ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მოთამაშე, ვთქვა, მედია ბაზარზე, მედია მოედანს, მოდი ვთქვა. ღმერთმა გისმინოს, დიდი მადლობა მოწვევისთვის კიდევ ერთხელ, გმადლობთ. იმედი მაქვს, ახლა პირობა უნდა ჩამოგართოთ, რომ ოდესაც ბატონი ვანუ გადაწყვეტს გამოჩნდეს ქართულ ეთერში, რაღაც ექსკლუზიურ უფლებას ვერ გთხოვთ, მაგრამ ერთ პირველები რომ ვიყოთ, კარგი იქნება. მე გეტყვით, გოგი, ესე იგი, ეს პირობა დღეს სრულიად ქართული მედიის დიდმა ნაწილმა ჩამომართვა და უშურველად ვიძლევი ამ ისე ვარ თქვენ და გამოდი. აჰა, კარგი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ეს იყო გიორგი გიორგაძე ვანუჩხარტიშვილის მედია ამბიციების შესახებ.